გამარჯობა, მე ვარ ლევან ასანიშვილი, მსხვილი ავტოსადილერო კომპანიის ერთ-ერთი ხელმძღვანელი. უძრავი ქონების სფერო არის ერთ-ერთი მაღალშემოსავლიანი და დაბალრისკიანი სფერო, სადაც შეიძლება და ინვესტიციის გაკეთება. ამ შემთხვევაში გრადა იყო ჩემთვის აღმოჩენა. მოთხოვნა აი ამ საბოლოო პროდუქტზე, რასაც იღებთ, არის ძალიან მაღალი კლიენტების მხრიდან. ვფიქრობ, რომ ხალხი ძალიან ბევრს კარგს საუბრობს უშუალოდ კომპანიაზე და მის პროექტებზე. რატო საუბრობს კარგს? იმიტომ რომ მოწონთ და თუ რატო მოწონთ, მე ვფიქრობ, ეს არის იმიტომ, რომ გრადა ყოველთვის ასრულებს თავის დანაპირებს. გაკომპლექტებული არის ძალიან მაღალ კვალიფიციური გაყიდვების გუნდით, სადაც ხდება საკმაოდ დეტალურად და მარტივად ინფორმაციის მოწოდება კლიენტებისთვის. ასევე ინვესტორებისთვის, რაც ძალიან საინტერესო არის, გიწყობენ ხელს გადახდის გრაფიკით და სხვა ისეთი, ასე ვთქვათ, პირობებით, რომელიც შეიძლება მორგებული იყოს იმ კონკრეტული ადამიანის, ინვესტორის ფინანსურ მდგომარეობაზე. ჩემი გამოცდილებით შემიძლია ურჩიო ნებისმიერ ინვესტორს, რომ გრადას პროექტს ექნება საკმაოდ მაღალი მოთხოვნა, როდესაც საბოლოო პროდუქტს მიიღებთ.